odala, koka, kurtgheli, tz, tsaldi, tsigni, tsqaro, tsiskvili, nun, navi, nichabi, nukri, nijara, tsa, gza, mitza, sakhli, akvani, dedaena, salotsavi, chirnakhuli, sakartvelo, sakartvelo chveni samshabloa. შევესწრებით ცოტა რამ გიამბოთ იმ ქვეყნის შესახებ, რომელსაც საქართველო ჰქვია. კავკასიონის ქედის სამხრეთით, შავი ზღვის სანაპიროდან თითქმის კასპიის ზღვამდე მდებარეობს ქვეყანა, რომელსაც ჩვენ ქართველები საქართველოს ვუწოდებთ. რუსები გრუზიას, თურქები გიორგიზთანს, ხოლო ევროპასა და ამერიკაში ჯორჯიათი ხსენიებენ. გამჩნია, რომ წმენა ქართველი ადამიანისათვის ეს ის სულიერი ძალა ის საყრდენია რომელმაც გადაარჩინა ქართველი ხალხი. Შემთხვევით არ არის ის, რომ საქართველო გახდა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი. Არც ის არის შემთხვევითი, რომ საქართველოში იყო ჩამოტანილი კვართი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. პირველ საუკუნეში ჩამოიდნენ მოციქულები და იქადაგეს სახარები. მეოთხე საუკუნეში წმინდა ნინოს გადაგებით ქრისტიანობა გახდა სახელმწიფოებრივი რელიგია და დიდმა იმპერატორმა, ბიზანტიის იმპერატორმა კონსტანტინე დიდმა ახლად გაქრისტიანებულ საქართველოს გამოუგზავნა სამსჭველი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს ერთ-ერთი ლურსმანი რომელიც დღემდე ინახება საქართველოში. მეხუთე საუკუნეში უკვე ჩვენი ეკლესია გახდა დამოუკიდებელი ავტოკეფალური და ის კულტურა, რითაც ამაყობს ქართველი ხალხი, ძალიანად დაყრდნობილია ჩვენს რწმენაზე, ჩვენს ქრისტიანულ რწმენაზე. ამ გზით სუსხსა და ავდარში საქართველოში შემოვიდა პატარა უმწეო ფეხში შველა ქალი და ქართველები ქრისტიანობას აზიარა. ეს იყო 327 წელს. მის სახელი ნინო იყო. ნადევასაც საქართველოში ყოველ მეორე ქალს ნინო ჰქვია. თამარის დროინდელი ისტორიკოსი ნიკოლოზ გოლაბერიძე იმასაც კი ამბობდა, რომ ქართველებში ველურთა შორის უველურეს ხალხში ქრისტიანობის დასამყარებლად უფალმა ძლიერი ენამჭევრი და შეუდრეკელი მამაკაცი კი არ გამოგზავნა. არამედ სუსტი და პატარა ქალიო. არა შედისთან აგიჟებს ქალი თუ მოარჯულებდა. ნინო ჟვარიც განსაკუთრებულია. ესაც ქვის ჯვარია, არც რკინის ჯვარი. ვაზის ლერწები, თალის თმით შეკრული. ეს არის ჩემი ეზო, სადაც ფაქტიურად დაიხატა ყველა ეს ნამუშევარი და არა მარტო ამ სერიის ნამუშევრები, იმიტომ რომ რეალურად ამეზოში და ამ სახლში ჩამოყალიბდი როგორც ხატვარი და ყველა იდეები, რომელსაც განხორციელებასაც მე ვცდილობ რეალურად მხოლოდ ამეზოში და ამ სახლში ვახერხებ. როდესაც გავეცანი 13 ასეული მომების ცხოვრებას და როცა მოახდი რამან ჩემზე გრანდიოზული შთაბეჭდილება დავწყდი გამიკეთებინა რაღაცა ასეთი სერია. ამოსავალი წერტილი ის გახდათ, რომ ეს ადამიანები ასკეტები გახდნენ და მათთვის ეს სამყარო სიმბოლო იყო მრავლისა. Fikrops საქართველოს ქართველი ხალხის ასე თქვა თავარ დამახასიათებელი თვისებაზე, თავარ ფენომენზე მე ვიმაშია პატარა მასშტაბით შედარებით პატარა მასშტაბით სწორედ ეს კულტურათა კულტურის მოზაიკაა რომელსაც ერთ-ერთი ფრაგმენტი ვერ ამოარტყა. ხოლო სოფლიო კულტურის ფონზე ქართული კულტურა ალბათ აი როგორც ერთი მარცვალი ასე უნდა წარმოიდგინო, რომელსაც დაიდებ ხელის გულზე, რომელიც გამჭვირვალეა და ყველაფერი ძალიან კარგად ჩანს. ისე როგორც ერთი გაწყალში ზის ხილი ეკლება, აი ასე ეკლება სოფლის მასშტაბების დანიშნულება და ადგილი ადამიანის და კაცობრიობის გადარჩენას. მე მაინც გონია რომ სწორედ კულტურა არის ის ფენომენი, რომელიც შექმნა ყველა ხალხმა, საერთოდ საკაცობრიო კულტურა შექმნა ყველა ხალხმა და რომელიც ბოლოს და ბოლოს გაერთიანებს ჩვენ პლანეტას. საქართველოში 15-მდე კუთხეა. Ყველა კუთხის მცხოვრებს თავისი გამორჩეული ტემპერამენტი, ფისებები და თვალის ნაპერწკალიც კი სხვანაირი აქვს. ჩვენს ქვეყანაში იყო პერიოდები, როდესაც თითოეული კუთხე ცალკე სამეფო იყო. მაგრამ მათ ერთი უდიდესი იარაღი აერთიანებდათ. ქართული ენა, ქართული კულტურა, სიმღერა. ქართველებისათვის სიმღერა არც ხინია და არც დარდი. ეს ფორმა არსებობს. გერმანელმა მუსიკათმცოდნემ ზიგფრიდ ნადელმა თქვა: ქართული ხალხური მრავალხმიანობა ევროპული მრავალხმიანობის საფუძველი არისო. ეს გურულების სიმღერაა. კარგი გურული მომღერალი ორჯერ ერთნაირად არ იტყვის სიმღერას. It's ხალხიც კარგი იყო. Ახლაგი ყველაზე მონიშნელოვან საკითხს შევეხებით. სახელმწიფოებრიობას. რომელსაც 23 საუკუნის წინ მეფე ფარნავაზმა ჩაუყარა საფუძველი. ქართველ მეფეთა სახელოვან გალერეაში გამორჩეულ ადგილს დავით აღმაშენებელი. მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა, ჰერთა, სომეხთა შირვანშაჰ. მან შექმნა სახელმწიფო Nikosidam, Darubandamde, da Ofsetidan Aregatzamde. Ateulobit religia, religiouri sekta da თავისუფალი ერესი მოიქცეოდა დავითისეული საქართველოს ქრისტიანულ სამყაროში და ყველა უგონებრივ შეწყნარებული და ელოდართული იყო. ეს იყო ეთნიკური საქმე. აქ ერთ თავებურთაზე ერთმანეთის გვერდით იდგა ქრისტიანული სიონი, ნახმადიანული შაქის მაილის მეჩეთი, ებრაული სინაგოგა, გრიგორიანული ეკლესია და Number in Cape Coral. Скорблю, хоть у вас царит одно кокетство, но я вас все-таки люблю. Наступит время, может статься, кон сердца вкратится любовь. Вы перестанете смеяться. Targat mevugnet khuri. Erti gabmuli qnesa. Simgheras ki vezakhit. Kartul simgherashi, kartul galobashi. Mteli chveni istoriaa chabejdili. Evropisa da Aziyis gasaqardze mdebare kveghana. Khvelas izidavda. Ersats da moqvaresats. Sakartvelos ki mudam erti politika khonda. Politika გადარჩენისა 90-იანი წლები უმძიმეს ხანა იყო ჩვენი ქვეყნისათვის საქართველოს გადაიტანა ყველა უბედურება სამოქალაქო ომი შინაარსილობა განდგომილი კუთხეები ომის ცხინვალში ომი აფხაზეთში სოხუმის დაცემა და 300,000 დოლარის მიერ გამოვლილი ბიბლიური სატაჭველი სვანეთის გზა სადაც ახალშობილები მოხუცები იღუპებოდნენ და დახოცილები დაუმარხავ ნერჩებოდნენ სამასიათაზე ქართველი უტოლვილი გახდა გოლგოთას გზას დაადგა ძმათა სისხლი Შუაზღვის საუზის კულტურის მემკვიდრენი ვარ და მე-13 საუკუნეში ჩვენ სელთაღრიცხვამდე შეიქმნა ქართული დამწერლობა. იგი ერთ-ერთი უძველესი და ორიგინალურია მსოფლიოს 14 დამწერლობათა შორის. Oh, Ricky, Lou, Ricky, Lerta. Gali, Insel, Zag, Xar, Nitsa, Sahali, Akvani, Dedaina, Salotsavi, Chirnakhuli, Sakartvelo, Sakartvelo chveni samshoblo.